რომ ეს არის განუკითხაობა და სხვა არაფერი. ის რაც ხდება ქვეყნის საავადმყოფოებში. უკვე მესამე წელია ჩვენ უყურებთ აბსოლუტურ უმსგავსობას. მესამე წელია უყურებთ რომ არის ნახევრად დანგრეული შენობები, არის საშინელი ანტისანიტარია, არანაირ საერთაშორისო კიერა და ელემენტარულ სტანდარტებზეც არ არის საუბარი და არათუ დაავადებული ადამიანების შესვლა ამ შენობებში, რომლებსაც საავადმყოფოები ეწოდებათ, არამედ ჯანმრთელი ადამიანის შესვლაც კი საშიშია, იმიტომ რომ ეს საშიშია მისი ჯანმრთელობისთვის. ჩემთვის სრულიად აუხსნელია, თუ რატომ დგას კომპანია ბლოკჯორჯი ასეთ პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ვინ მფარველობს მას მთავრობაში თუ მთავრობის მიღმა და რატომ უთმენს მას მთავრობა ყველაფერს, იმიტომ რომ ამდენი ხნის განმავლობაში არც ერთი ვალდებულება ამ კომპანიას არ შეუსრულებია. ბორჯომში ასეთი არის მთისხეობა და იქიდან ორი დღეა მიკავშირდებიან იმასთან დაკავშირებით, რომ ბლოკჯორჯიამ 6 თვეა ვერ მოახერხა და ელემენტარული სამყვანძები ვერ გაიყვანა. ბლოკჯორჯიას ხელმძღვანელობამ დაიბარა სამედიცინო პერსონალი და გამოუცხადა, რომ ქრისტიან დემოკრატები თურმე ებრძვიან ბლოკჯორჯიას, იმიტომ რომ ამაში ვიღაცამ გადაიხადა რამოდენიმე მილიონი ლარი. ადამიანებო, ბლოკჯორჯიას ხელმძღვანელობო, ეს თქვენ მორალურ და ზნეობრივ სახეზე ნამდვილად მეტყველებს ეს თქვენი განცხადებები. მე მინდა აქედან მოგმართო თქვენ და ძალიან ცუდია, რომ ეს კომპანია, რომელსაც ასეთი ტიპის მენეჯმენტი ყავს და სხვანაირად არაფერი არ ესმის, არის საქართველოში, მუშაობს საქართველოში და მას კიდე ხელს უწყობენ იმისათვის, რომ ბოლომდე დაანგრიონ ჯანდაცვის სისტემა. მე ვეთანხმები მოსაზრებას, რომ სახელმწიფომ გაცილებით უფრო დეტალურად უნდა ჩაიხედოს დღეს რა ხდება ჰოსპიტალურ სექტორში. შეიძლება ადვილი შეტევა რომელიმე კომპანიაზე, თუმცა არ არის მაინც ადამიანის სასურველი, მე ვფიქრობ, კერძო კომპანიაზე ამგვარი მასირებული შეტევა. ალბათ ჩვენ სახელმწიფოსაც უნდა დაუსვათ კითხვები ამ კუთხიდან, ვთქვათ თუ როგორ ხდება ამ ხელშეკრულებების შესრულება და ასევე აღვნიშნოთ, რომ ალბათ იყო რაღაც ობიექტური ფაქტორები, რის გამოც ამა თუ იმ კომპანიამ ვერ შეასრულა თავისი დანაპირები.